ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრმა წარმოადგინა სპექტაკლი ნუნუ მასწავლებელი ჯოჯოხეთში. რა კარგი ჰაერია! დადგმას საფუძვლად დაედო ლაშა ბუღაძის პიესა ნაფტალინი, რომელმაც თეატრალების ყურადღება თავიდანვე მიიქცია. აღსანიშნავია, რომ რამაზ იოსელიანის ინტერპრეტაციით სპექტაკლი პირველად ბათუმის თეატრში განხორციელდა. თვითონ აბსოლუტურად თავისუფალი ვიყავი არჩევანში, იმიტომ რომ მედეა, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ჩემი მეგობარია, და ზურა ცინცაძემ სამხატვრო ხელმძღვანელმა შეომთავაზეს ორივე რამე პიესა დამედგა. მქონდა ვარიანტები, მინდოდა დამედგა მაგალითად ვიდგან საბავშვო თეატრი ან კარსონი სახურავზე, ზღაპარი მოიხსენებათ. მე უცბა წავიკითხე ლაშას ეს პიესა ახალი, რომელიც ძალიან მომეწონა. იმიტომ ლაშა შენ არ გბოჭავს გადაწყვეტაში სპექტაკლს, ანუ უამრავი რამ საშუალებას გაძლევს. ფანტაზიის უნარს გიხსნის ამ ჰორიზონტს ლაშა ყოველ შემთხვევაში და მე მთავარი იყო რომ არაჩვეულებრივად კარგი როლები არის საინტერესო სათამაშო. მინ დაილარიო ბოლოს და ბოლოს არ მიხსენი რა ხდება, რატომ გვიშლი ხელს მუშაობაში? ხუიაც მაგ რას მიშლი მამარტოლეთ ასე? ახლა არტისტმა თუ კარგი როლი ითამაშა, კარგი როლზე იზრდება და კარგი ხასიათებია გამოძერწილი ლაშას ამ პიესაში. და ამათვისაც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ფინალში. აი, ყველა თოდას არ ჩაგიკითხავ, ხოლო ჯოჯოხეთში მოხვედრის მიზეზებს გავეცეთ. აი მე როგორ გენებოთ? დედა, გული მაგონი ცუდად. პიესა სკოლის ყოფილი დირექტორის ნუნუს ისტორიას გვიგმება, რომელიც გარდაცვალების შემდეგ შეცდომით ჯოჯოხეთში ხდება. ჯოჯოხეთი? აი მე არ შეიძლება ხალხო ასე დედა რა ხდება? ლელა, ლელა შედეგენერატო, გოგო რატომ არ გაგიე კაკა ყველაფერი? ვიდრე ვითარება გაირკვევა, ნუნუს ეშმაკები აწამებენ და ათასგვარ ცოდვას აბრალებენ. საბოლოოდ ყოფილ დირექტორს კომპენსაციის სახით სიცოცხლეს უბრუნებენ. პირველი რეპეტიციები კი წუოდნენ არტისტები, უნდა გითხრა ერთმა და ორმა თქვა, აი რა ჩვენს თეატრს ჭირდება ეს და მე ივლის მაყურებელი და რაღაცა და ნუ მე მაინც ახლა გავჩერდი არაფერი არ მითქია, იმიტომ რომ მე ხო უფრო პერსპექტივაში ვხედავ რა იქნება რა. მაგრამ თვითონ ხო დარწმუნდნენ, სიამოვნება ხომ იყოს. ესეთ შეომოკლი ძალიან პიესა, იმიტომ რომ ახლა მოგეხსენებათ მოზარდ მაყურებელთა თეატრია თუ დრამის თეატრია, თუ პიესა იქნა გაწელილი სამსაათიანი, თუ მაყურებელი დაიღალა, რაღაც გინდა ესეთ სპექტაკლს, ამ ასეთ სპექტაკლზე წასვლა და მე მინდოდა ყოველ შემთხვევაში ეს თავიდანვე მქონდა გადაწყვეტილი, რომ სპექტაკლი უნდა ყოფილიყო ძალიან პატარა, ანუ საათი და 15 წუთი, რომ მაყურებელს კი არ მობეზრდეს ყურება, არამედ რომ დამთავრების შემდეგ დააკლას, უი რა უცბად დამთავრდა, ნეტავი კიდე გაგრძელებული, უკმარისობის მომენტი მინდოდა ყოფილიყო, რაც ყველაზე მთავარია. არ უნდა გადააჭარბო, არ უნდა მოაბეზრო მაყურებელს და იმას თავის დოზა უნდა მისცე. გამარჯობა. ძალამ. ო! დიდი მადლობა ასეთი მშვენიერი კითხვისთვის. გადასალებად იმსახე. აი საოცრად ვისი ამონ. ძალიან
მინდა ჯეინი არის ნახვა. და ყველა წესი ერეკვალის. ისა, ქალების ამოთხეში სკალებათი ჩემი და ასე არ არის. თქვენ წარმოიდგინეთ, მე ფაქტიურად ორი სპექტაკლი დავტკი. იმიტომ რომ გოჩა ხვიჩია, რომელიც ქალს თამაშებს და გურანდა თოდრია. ანუ მე ცალცაკე ხომ მუშაობდი მათ. ორი სპექტაკლი, ის სხვა არის, ეს სხვა. Ну, მაინც უფრო როცა გოჩა თამაშობს, ამას უფრო დავარქმევდი რაღაცა ბუფონა და ან რაღაცა ესეთი კომედია დელარტეს თუ რაღაც ასეთ. მოგწოს ხალხი შეყოფნა სცენაზე კი კარგია ჯიერუ ფრაკე ჯიერუ ციელა ნომიტა პალა ეკაზა ჯი ბატუკე ცახოფოტულია ფრაკე ჯიერუ ციელა ნომიტა პალა ეკაზა კლიპსებს მე გამიკეთებს თვითო როლი აქვს ძალიან კარგი და საინტერესო. და ესეც ასიამოვნო. მაწამეთ! თუკი მაინც და მაინც სამებასია საქმე! მაგრამ ეს გულის ხეთქები და უბედურებები ძალიან ხოლმე იქნება. არა, ლამაზი. როცა გურანდა თამაშობს, ის კლასიკური ნუნუ მასწავლებელია თავისი ბიოგრაფიით. აქ უფრო იუმორი უფრო მეტია გოჩა როცა თამაშობს ქალს ვიდრე იქით. იქით უფრო მე არ ვამბობ რომ ან ერთია ცუდი ან მეორე, ორივე შეიძლება დასრულოს თავის ამოცანას. წესიერესი კაცი ვცადებოდით ვასი პავლოვიჩ, ახლავეთ რესპუბლიკა. ვის ახსოვს ნუნუ? ვაიმე მე მახსოვს ვასი პავლოვიჩ, რომელი ერთი გამიხსენო. ვაიმე არ უდეკადრებინა სოციალური პლანი მაქვს ნათამაშები, მაგრამ მაქვს საბავშვო თეატრში. Ну, ვირის როლი, კატის როლი, რაღაც გოჭის, ხორის რაღაცა და ესეთ ხა დრამატულ პიესაში ესეთი ნუნუ მასწავლებელი, ესეთ სერიოზული როლი პირველად არის და დენად რაღაც ძალიან ესეთი აღელვებული ვიყავი, რომ ესეთ სერიოზული როლი უნდა მეთამაში. მაგრამ მადლობას ვუხდი ჩემს პარტნიორებს. ძალიან კარგი პარტნიორები მყავდა გვერდით და მე მგონი გამომივიდა ეს როლი მათი შემწეობით, მათი მხარში დგომით. ვაზრო რა ვიცი, თან კიდე ამ როლზე გოჩა ხვიჩიაც არის, დრამატული თეატრის მსახიობია და მეშინოდა რომ ის მაინც გამოცდილია დრამატული თეატრის მსახიობია, ძალიან მეშინოდა. მაგრამ არც დამთავრდა და ყოველას ისეთ სახეებს ხედავდი რომ კმაყოფილები იყვნენ, მე უკვე ბედნიერი ვარ. ამაშობდნენ თოჯი კუკლებს. კუკლები ხარ, კუკლები ვეძახდი, იმიტომ რომ ადამიანურ ემოციას ვერ ხედავდი. მათი ემოცია იყო გამომდინარე ამ თოჯინას, როგორ მართავდნენ. აი, ფაქტიურად აი ეს აქედან მესამე დამოკიდებულებით თამაშობდნენ როლებს. აი, კი არ ცხოვრობდნენ ამით, აი ვიღაცას თამაშობდნენ. აი, ამ ვიღაცის თამაშმა გამაგიჟა. ზოგი მგელი დადიოდა, ზოგი ბატი დადიოდა, ზოგი გოჭი დადიოდა. ათ გაიარეთ ნორმალურად რა უბედურება. კი, ბატონი რამაზი მე და გურანდას მაგალითად სუ გეჩხუბებოდა, რა არის თოჯინებივით იხვევი და მამლებივით დადიხართო. დიახ. სიარული უფრო გამიჭირდა ვიდრე ხმის დაღენება, იმიტომ რომ ხმა მაინც სხვადასხვა როლები მაქვს, ნათამაში მგელის როლიც მაქვს, ან მგლის როლიც, ისე ხმა იმდენად რთული არ იყო. აი, ცოტა მოძრაობები იყო თოჯინური, მაგრამ გამოვასწორეთ ერთად რეჟისორმა და მე. ეს ცუდი არ არის, ეს მათი პროფესია, ამიტომ ეს სისხლში აქვთ.
და მომიწია ამის დაანგრევა და მე ბედნიერი ვარ ახლა არც ერთი კუკლა არ დადგა სცენაზე ახლა ბატონმა რამაზმა მითხრა, მოდი ახლა ვცადოთ და აელამე თვალებიო. ძალიან გამიჭირდა, სულ თავი მტკიოდა, ერთ ორჯერ რომ გავაკეთებდი ეს. მე სულ თავის ტკივილები მქონდა, ღამითაც მტკიოდა თავი და მე რავით შევეჩვიე ცოტათი. მაყურებლისკენ თუ არ ვიყურები, ვასვენებ ასე ვთქვათ თვალებს, იმიტომ რომ მართლა მტკივა და როცა სცენისკენ, ნუ როცა მაყურებელს უყურებ, ესე ვაკეთე. ილოცეთ, ნუ დედა ვკტებით მაინც და. ილოცეთ, ნუ დედა, ილოცეთ, დები მაინც და. კარგი დედა, ილოცეთ. ყოველ შემთხვევაში მათ შეძლეს ის, რომ გადავიდნენ კარგად იმ რელსზე, რომელსაც მე მათგან ვითხოვდი. იმიტომ რომ ეს რუსული სიტყვა მართალი არ გიყვარს რუსები, მაგრამ სხვატკა აქვთ, სამსახიობო სხვატკა, როგორია ქართულად არ ვიცი. ეს იჭერენ იმ გრძნობათა ბუნებას, მალე იჭერენ რაც უნდა გააკეთო. იმიტომ არტისტები მე რო კუკლებს ათამაშებენ, რომელიც მე ძალიან ძალიან მიყვარს, თოჯინები. ძალიან. სემოთ, დავარტო ყველაფერს. ნუ, ნუ. ამ ჯოჯოებში. ნუ, დავარტო ასე. ვაზი, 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 ვაზი. რამიდან დაიწყება ძალიან სიამოვნებს ზამაში თუკი რაცა სამე რაიმეში დამჭირდები ძალიან მსეუნა თუ იქ ვიყო, იმიტომ რომ ძალიან ფართოა სცენა და თავისუფლად ახარნა. არ ჩვენთან სხვათაშორის, ჩვენთანაც რა ნაკლები სპექტაკლები არ დადგმულა, არ სიდგმება პირიქით, მაგრამ ის მაინც ძირძველი სპექტაკლის ის არის სცენა ჩემთვის. ის არის უფრო რაღაცნაირად უფრო თავისუფლად ავარ იქა. აქ შეიძლება ცოტა შებოჭილი, იმიტომ რომ ფართი არის ესეთი პატარა და იმიჭის ნამდვილად იქნება რომ მაინც სივრცე უფრო დიდია დიდ სცენაზე და ყოველთვის მაქვს ხოლმე შენიშვნები რეპეტიციებზე, თავი ქვემოთ ჩამოწიე, ზემოთ არაწიო, ძალიან უშებრუნდები, ახლა ცოტა პროფილში დადექი, 3-4-ში დადექი და რაღაც, იმიტომ რომ ეს პატარა დარბაზია, მე ცოტა გამიჭირდა შეგუება. და რა ვიცი, ყოველთვის ვცდილობ რომ დავარეგულირო და აი არ გამომჩეს ყურადღების არეალიდან აი ეს მომენტი. რამდენად საინტერესო არის ახლა მე ვერ ვიტყვი ამას, ეს უნდა თქვას მაყურებელმა და რეჟისორმა ალბათ. სხვა ვინ იტყვის? თვითონ დასი არაჩვეულებრივი დასია, იმიტომ მართალია მათ უნდა ტრენაჟი, აი ეს როგორ გითხრა,
არა აქვთ ეს ბაზა საწესი მათი დრამის არტისტს რაც უნდა კონდეს არ გაუვლიათ აი ის პირველი კურსი თუ რაღაცა მეორე კურსი სამარჯიშოები ელემენტარული სამსახიობო სამარჯიშოები არ ფლობენ სკოლას სამწუხაროდ მაგრამ მათი ბრალი არ არის მაგრამ აი ახლა ამ პერიოდში ამ მათმა ნელ-ნელა ისწავლეს ეს და მე მივესალმები გარდა იმისა მე რეჟისორიც ვიყავი პედაგოგიც ვიყავი იმიტომ რომ მე მიჩიოლი ვარ იმიტომ რომ სტუდენტები მყავს ხო მე სიმინისტროში ხულიგანი უნდა იყო. გამოდი. ხო და ვიციოდი იმას რა ჭირდა, იმას რა წამალი უნდა, ის როგორ უნდა გაიხსნას, ის როგორ უნდა გა. ზოგმა შეეძლო, ზოგმა ძიმეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა არის ესეთი კარგი პლასტერი ლინია, რომელიც კარგი არტისტები გამოვლენ რა. ამ თეატრს ეს პოტენცია აქვს. და თუ კიდე დაემატება 1-4-5 კაცი და გაიზრდება ცოტა დასი, შეუძლიათ კარგი სპექტაკლები დადგანდეს, ესეთი რეპერტუარული კარგი თეატრად იქცეს. ეს როლი ეს ღოჯიანი ქალი როგორც ქვია ამ სპექტაკლში ამ პერსონაჟს სრულიად განსხვავებულია შინაარსით და ხასიათითაც რა თქმა უნდა რთული იყო მართლა რთული იყო ამ როლზე მუშაობა თანაც სასაცილო ეს რაღაცნაირი იმიტომ რომ რაღაცა ცოტა უჩვეულო პერსონაჟი იყო და ფიქრობდით პირველ ხანებში როგორი ფორმით შეიძლებოდა ამისი მოფიქრება და გაკეთება მაგ არ ვიცი როგორი გამოვიდა კოსტუმირება თვითონ მხატვრის მოფიქრებული ეს მე მგონი მისაღები ალბათ ეს კოსტუმირება, არ ვიცი, მოუხდა მე მგონი ამ სპექტაკლს. რომელი უბნელი ხარ? ამი კიდე ერთიც, მაგაც. აქ ისედაც პოლკა პოლია. ვიდი, იდი შეაყოლე. სარტე კამპიტიური. კამათი არ ყოფილა. აი ძალიან მშვიდობიანად და მირნა როიტყვიან, ესე მუშაობდით. აი ერთმანეთის შენიშნებს თუ რაღაც წინადადებებს ღებულობდით. არ იყო რაღაც ესეთი დიდი დისკუსიები არ ქონდა ამის გამო. მაგას ვეჩქვებოდი მე კამათებთან რამე მითხარით, იმიტომ მათ არიციან ეს თვითონი რატო ვერ მეკამათებოდნენ ჩემთვის გასაგებია, იმიტომ მათის ზოგიერთისთვის პირველი იყო, აი თეჯირიდან გამოვიდნენ წავა სცენაზე, ანუ გახდნენ დასანახი მაყურებლისთვის. მანამდე ისინი თეჯირს იქით გიჟობდნენ და საოცარ რაღაცებს აკეთებდნენ, ხო? ფანტასტიკურად, გენიალურ ხელოვნებად, თოჯინურ ხელოვნებად. ამიტომ ისინი ვერ მეკამათებოდნენ, იმიტომ რომ ისინი იმათმა არ იცოდნენ ჯერ რა გაეკეთებინათ და აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე მენდობოდნენ. ისთვისაც მე მათ მადლობას უხდი. ეხლა ბატონ რამასთან მუშაობა ცოტა ძალიან საპასუხისმგებლო იყო და ძალიან ნერვიულობდით. ყველანი ალბათ და ისე ცოცხალ პლანში კი გვითამაშია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სულ სხვა სტილის სპექტაკლია, რა თქმა უნდა. და მე მაგალითად პირველად თამაშობ ასეთი ტიპის სპექტაკლს. ფანტასტიკური პარტნიორები არიან, ნუ ყველაფერი პარტნიორებზეა დამოკიდებული და აი რა ვიცი, თუ რამე გამოვიდა ეს, იმიტომ რომ პარტნიორები არიან ძალიან კარგები და გრძნობ მათ თავიდან ბოლომდე. უბრალოდ ბოლო დავალებები მინდა მოგცელელა გენაცვალა. ის რა გარანტია გამითხარით? მოსწავლეები ატარებ პანაშვიდებს. ხომბეჭდები კიდო სამგომი არ გაცხადებს. ბავშვები ამ შემთხვევაში გაერთობიან, დიდებიც გაერთობიან, მაგრამ დიდები გართობის გარდა რაღაცას კიდე მინიშნებებს მიხვდებიან. ჩემთვის გასართობი არ არის. ჩემთვის იქ რაღაც პატარა სათქმელები არის. ცხოვრების წესზე,
შინარს და არსზე და იქით ვინ როგორ გაიგებს. რაღაცა გამოვიდა. თუნდაც ის არ აქვს მნიშვნელობა რეზულტატი, როგორ არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ როცა შენ დგავ სპექტაკლს ან თამაშობ, თუ შენ იფიქრე წინასწარ რეზულტატზე, ეს არის დამღუპველი, შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ. მაგრამ ამ ეტაპზე ჩემთვის გამოსვლას უძახი რას? იმას, რომ უფრო საინტერესონი გახდნენ ეს ამ თეატრის მსახიობები, როგორც როგორც შემომქმედები. რაღაცა სხვა ეტაპი დაიწყო მაცხოვრებაში, გაუგეს გემო რა არის ნამდვილი სცენა, რა ნამდვილ სცენაზე ყოფნათ, ნამდვილ სიტყვასთან შეხება გაიგე. და მე ამას ვთვლი, ეს უფრო დიდია ვიდრე ის, რაც მე გავაკეთე. ანუ მათში ნამდვილი შემოქმედები დაიბადნენ, გარდა თოჯინებს მე არ ვეხები, ის სხვა საკრალური რამა, ის თოჯინები. მე დრამაზე მოგსაუბარი. ვინა ეს ქალი? ჩაბუჩები ამერია, ბუმ. ბიოგრაფიანი აურია წამებულო. სხვა ოფისი გადავყავარ და მაგის პრემია. მიხვეწები კაცო დივანი მომამაგრებდი, მაგრამ არავინ არ მისდენ. ნუ, ფეხებზე ვკიდი ვარ ყველას. მე ვფიქრობ, მათ უფრო კარგი, უფრო მაგრად შევაყვარე თეატრები, ვიდრე უყვარდა. ჩემთვის ამას ჰქონდა მნიშვნელობა, ვიდრე ის თუ რა გამოვიდა. თუ გამოვიდა კაი, ხო კაი, და თუ არა ხო მოუნდებათ კიდე თამაში. უკვე რაღაც ამატყოფები არიან. ითხოვენ უკვე გვინდა კიდევ. ეს უკვე კაია. ბატონო, ხეთი კაცო. რა აბა?